ეთერში ამ თავარი 9-ზე ბადა იაგობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. თავარი ახის გუნდი წარმოგიდგენთ. Prescas Stalinis gamosakhulebit sagebavi sheasxes. Vin gaaprotesta sisxliani diktatoris gamosakhulebis eklesiashi gamochena da daiqreba tu ara gamozieba. Დაკავებული არის კონკრეტული პიროვნება, რომელიც უშუალოდ მიიღებდა მონაწილეობას ძაღლის სასტიკაში, მკვლელობაში. ძაღლის სადისტი მკვლელი დაკავებულია, ვინ არის დამნაშავე მამაკაცი და რა გახდა სისასტიკის მიზეზი. მთელი ჩვენი ქათმები შეჭამა, ამ ძაღლმა და ძროხაც დაკბინა. ძალიან გამწარდა ჩემი შვილი და ამიტომ სცემა. Femicidis უმძიმესი და სასტიკი ფაქტი, შვილი ბავშვის დედა ქმარმა მძინარე სასიკვდილო დაჭრა. ქეთევან ედი ბერიძე კლინიკაში მიყვანის დროს ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, თუმცა მეუღლის მიერ მიყენებული ჭრილობები იმდენად მრავლობითი და მძიმე აღმოჩნდა, რომ მედიკოსებმა ახალგაზრდა ქალის გადარჩენა ვეღარ შეძლეს. კლინიკაში ამოთავსებული თავად ბრალდებული სისხლიანი ანგარიშწორების შემდეგ მან თვითმკვლელობა სცადა. რადგან გაუსწორდა ასე სასტიკად მამაკაცი მეუღლეს, არავინ იცის მთავარი არხის ინფორმაციით, ოჯახში კონფლიქტის მიზეზი ბრალდებულის ალკოჰოლზე დამოკიდებულება იყო. ნინო ჟიჟიაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. 27 წლის ქეთევან ედიბერიძის ცხედარი უკვე გადასვენებულია ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში, რაც შეეხება 30 წლის გიორგი კავლელაშვილს. ის ამდრომდე მკურნალობას განაგრძობს, მას დილით ჩაუტარდა გადაუდებელი ოპერაცია, ამდრომდე რჩება რეანიმაციაში, მაგრამ მის ჯანმრთელობას და მის სიცოცხლეს ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება საქმეს, გამოძიება მიმდინარეობს 19-19 მუხლით, რაც გულისხმობს ოჯახის წევრის განზრახ მკვლელობის მცდელობას და ის ჯება თავისუფლების აღკვეთით 14 წლამდე, მაგრამ ვინაიდან უკვე ამ ქმედების შედეგი დადგა და ქეთევან ედიბერიძე დღეს დილით გარდაიცვალა, სავარაუდოდ დამძიმდება ამ შემთხვევაში ბრალდებულის ბრალი, გადაკვალიფიცირდება და მას ბრალს არ უდგენენ უკვე მუხლით, რომელიც გულისხმობს ოჯახის წევრის დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობას. 27 წლის ქეთევან ედიბერიძე დღეს გამთენიას ქმარმა მძინარე მოკლა. 30 წლის გიორგი კავლელაშვილმა მეუღლეს მრავლობითი ჭრილობა ცივი იარაღით მიაყენა. შემდეგ კი ამავე იარაღით თავი დაიზიანა. წყვილს თვეების ჩვილი ჰყავს. სავარაუდოდ მკვლელობის მომენტში სახლში ბრალდებულის მამაც იმყოფებოდა. 4 თვის შვილი ყავს. თუ ესე გავიგე, მეზობლებმა მითხრა. ანუ იცნობდით თქვენ პირადად ქალბატონო? კი, გამარჯობით. ამ გოგოსაც ისე? ხო, კი, ვიტყოდ დასეირნობდა ხოლმე წოლი და ქმარი გარეთ და. პირილი გავიგე და ისიც არ ვიცოდი საერთოდ, ნუ შეიძლება ძაღლები. ეს ქალი თუ მეზობლები იყო. იცით რა არის ძაღლებს ხმაური რომ არის ხოლმე, ხანდახან გადასახებენ მეზობლები რაღაცა ესეთი რაღაცა და ვერ მივიჩვენიეთ საეჭოთ ხმა. პატარა, ეხლა შეიძლება 4 თვის უნდა იყოს დაახლოებით. ერთი შვილი ყავდათ. ახალი დაოჯახებულები იყვნენ. რაღაც 3 წელი ალბათ. ძოლი დაჭრა და საავადმყოფოში გარდაიცვალა. თვითონაც თვით დაზიანება მიიყენებოდა. რა ვიცი, მე სხვა რამე. ცნობდით ამ წელს ბატონო? შეგინიშნა. ვიცი, ვიცნობდი, გასულა გოგო არ ვიცი. მძიმედ დაჭრილი გოგონა ინგოროყვას კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა ჭრილობები იმდენად მძიმე და მრავლობითი იყო, რომ ექიმებმა მისი სიცოცხლის შენარჩუნება ვერ შეძლეს. 7:48 წუთზე შემოყვანილი იქნა ხალხაზ და ხალბატონი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მიერ, რომელსაც აღენიშნებოდა მრავლობითი ჭრილობები მთელ სხეულზე. იყო სისხლდენი ეს ჭრილობები, იყო სიცოცხლის და შეუთავსებელი ტრავმები, პაციენტთან გამოხატული იყო ტრავმულ ჰემორაგიული შოკი და დაუყოვნებლივ აყვანილი იქნა საოპერაციო ბლოკში პაციენტი, სადაც სამწუხაროდ მალევე დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი. რამდენი ჭრილობა ხდება? ძალიან ბევრი მრავლობითი, ძალიან ბევრი საკმაოდ ბევრი მთელ სხეულზე გამოხატული. მძიმე იყო ბრალდებულ გიორგი კავლელაშვილის მდგომარეობაც. მან თვითდაზიანებები გულის არეში მიიყენა. კლინიკაში გადაყვანისთანავე მამაკაცს გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. ექიმებმა მისი გადარჩენა შეძლეს. დაახლოებით თურის ნახევრის თუ შემოვიდა დილით გულმკერდში თვითდაზიანებით მიყენებული ჭრილობებით, მაშინვე საოპერაციო ბლოკში გადავიდა, ჩაუტარდა ოპერაცია. ამ წუთისთვის პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაში აგრძელებს მკურნალობას და მისი სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ამდრომდე უცნობია რა გახდა სასტიკი მკვლელობის მოტივი. ზუსტ მიზეზს ვერც ოჯახის ახლობლები ასახელებენ და ვერც მეზობლები. მთავარი არხის ინფორმაციით ბრალდებული ხშირად სვამდა. ოჯახში კონფლიქტის მიზეზიც სწორედ ეს იყო. საგამოძიებო მოქმედებები წყვილის საცხოვრებელ სახლში დღეს საღამომდე მიმდინარეობდა. იყვნენ უკვე სამართალდამცველები? კი. და საგამოძიებო მოქმედებები ამ წუთასაც მიმდინარეობს. ქეთევან ედიბერიძის ცხედარი ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროშია გადასვენებული. საქმეზე გამოძიება ოჯახის წევრის განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით მიმდინარეობს, რაც დამტკიცების შემთხვევაში 14 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.
Keteva Nediberidze ar არის ერთადერთი, რომელიც ოჯახის წევრის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი გახდა. Მსგავსი შემთხვევების თავიდან აცილების მიზნით მნიშვნელოვანია ყველა ადამიანმა დაიმახსოვროს, რომ ძალადობის ნებისმიერი ფორმით გამოვლენის შემთხვევაში მათ 112-ზე დარეკვა და დახმარების თხოვნა შეუძლიათ. Დაკავებულია მამაკაცი, რომელიც საკუთარ ძალს სადისტურად გაუსწორდა და წამებით მოკლა. Არ არის გამორიცხული 51 წლის არიბ გოიუშევს. Კიდევ ერთი მძიმე დანაშაულზე არასრულწლოვანი გოგონას მიმართ სექსუალური ძალადობის მცდელობის ფაქტზე მოუწიოს პასუხისმგებლობა, თუმცა ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება ჯერჯერობით დუმს. სამართალდამცველებმა ბრალდებული ძაღლის წამებით მკვლელობის გამო დააკავეს და ისიც მას შემდეგ, რაც სოციალურ ქსელში საზარელი კადრების გავრცელება საზოგადოების უკიდურესი პროტესტი მოჰყვა. ნინა მაჩაბელი მუშაობს თემაზე. Ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნინა, რამდენად მოსალოდნელია ძალადობის გახმაურებულ ფაქტზე ბრალდებულთა წრე გაიზარდოს? Ცხოველთა უფლებადამცველების მტკიცებით ობიექტური გამოძიების პირობებში ნამდვილად ასე უნდა იყოს და იმ შემთხვევაში თუ გამოძიება სწორად წარიმართება, მაშინ უნდა დაისაჯოს ყველა ის პირი, ვინც ამ დანაშაულის შესახებ იცოდა და პოლიციას არ შეატყობინა, მაგალითად ადამიანების სავარაუდოდ დამნაშავის ოჯახის წევრები, რომლებიც ამ მკვლელობას უყურებდნენ, და ასევე ის პირი, ვინც ამ დანაშაულს ვიდეო კამერაზე იწერდა. თუმცა აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ უფლებადამცველებს არ აქვთ მოლოდინი, რომ პოლიცია ძალოვანი უწყება ყველა ამ ადამიანს დაასჯეს. იქიდან გამომდინარე, რომ წარსულში არაერთი მსგავსი მაგალითი ყოფილა, როდესაც ასე სასტიკად უსწორდებიან შინაურ ცხოველებს, თუმცა ამ წინა შემთხვევებში დასჯილი მათ არავინ ახსოვთ და ამ შემთხვევაში მაინც ისინი მოუწოდებენ ძალოვან უწყებას პოლიციას, რომ გაითვალისწინონ საზოგადოების ასეთი რეაქცია და ყველა ეს პირი დასაჯონ, ვინც დასასჯელია ამ ძაღლის მკვლელობასთან დაკავშირებით. Მთელი ჩვენი ქათმები შეჭამა, ამ ძაღლმა და ძროხაც დაკბინა, ვერ გავაგდეთ სახლიდან. ორი თვის წინ მოხდა ეს ამბავი, ძალიან გამწარდა ჩემი შვილი და ამიტომ სცემა. ასე ამართლებს დედა იმოძალადეს, რომელმაც ძაღლი წამებით მოკლა. არიბ გოიუშოვის ოჯახი ამტკიცებს, რომ ვიდეო, რომელშიც შინაური ცხოველის წამებით მკვლელობაა ასახული, ორი თვის წინაა გადაღებული. სოციალურ ქსელში გავრცელებულ მასალაში კარგად ჩანს, როგორ უსწორდება გოიუშოვი ძაღლს ჯოხით. მამაკაცი ვიდეოს გასაჯაროვებიდან მალევე დააკავეს. დედა კი ამტკიცებს, რომ მისი შვილის დაპატიმრება თანასოფლელების ინტერესებში შედიოდა და კადრებიც ამიტომ გაურცელეს. ჩემი შვილი გუშინ წინ მოტყუებით ხევში წაიყვანეს და იქ ხუთამდე პირმა სასტიკად სცემა. ჩემმა შვილმა მითხრა, დანასეძებდნენ ჩემი მოკვლა უნდოდათო. სასტიკად ნაცემი სახლში დააგდეს. პოლიციელები რომ მოვიდნენ, ჩემი შვილი იწვა, ასეთი ნაცემი წაიყვანეს განყოფილებაში. თანასოფლელების ინფორმაციით, არიბ გოიუშოვზე თავდასხმა რამდენიმე კვირით ადრე მომხდარ ფაქტს უკავშირდება. ადგილობრივები გუყვებიან, რომ დაკავებულმა მამაკაცმა მეზობელ არასრულწლოვანზე სექსუალური ძალადობა სცადა, თუმცა მეხუთე კლასელმა გოგონამ თავის დაღწევა მოასწრო და მომხდარის შესახებ მშობლებს მოუყვა. ეს კაცი სოფლიდან უნდა წავიდეს, ისიც გავიგეთ, რომ მეხუთე კლასის ბავშვზე სექსუალ ძალადობაში აეჭვი დანილი. ამას ძაღლის წამება და მოკვლაც დაემატა. დღეს თუ ცხოველს ასე აწამებ, ხვალ შეიძლება ადამიანი ციოლად მოკლა. საჭიროა შესაბამისი ზომები გატარდეს მის მიმართ. მას შესთავაზ ოცილარე და სხვა მასთან ურთიერთობა და უარის შემთხვევაში, როგორც მერე გახდა ასევე ცნობილი ჩემთვისაც, ის ადამიანი 2-3 დღის წინ ცდილობდა ამ ბავშვის მოთაცება და რისკამოც მისი ახლობლებმა სცემეს. დაკავებული გოიუშოვის დედა თანასოფლელების ბრალდებებს უარყოფს და ამტკიცებს, რომ მისი შვილი 13 წლის გოგონას სექსუალურად არ შეავიწროვებდა. მისი მტკიცებით დაპირისპირებული ოჯახები მაშინ პოლიციის ჩარევის გარეშე მორიგდნენ. ტყუილია, რომ მეხუთე კლასელი სექსუალურად შეავიწროვა. გოგოს ბებია იყო ჩვენთან მოსული და მითხრა ეს ამბავი. მე ვუთხარი, რომ ჩემი შვილი ამას არ იზამდა. გაუგებრობა მოხდა. ფიქრობ, ეს ვიდეო იმიტომ გამოაქვეყნეს, რომ ჩემი შვილის ცემის ამბავი გადაეფარათ. გოიუშოვის მხრიდან არასრულწლოვანზე შესაძლო სექსუალურ ძალადობაზე გამოძიება ამ დროისთვის არაფერს ამბობს. პოლიცია მის ძაღლის წამების მკვლელობის გამო დააკავა. ისიც მას შემდეგ, რაც სოციალურ ქსელში გავრცელებულ კადრებს საზოგადოების მწვავე რეაქცია მოჰყვა. ვიდეო მასალის გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში ცხოველთა უფლებადამცველები და მოქალაქეები მარნეულის პოლიციაში მივიდნენ და დამნაშავის უმკაცრესად დასჯა მოითხოვეს. ქვენ ყველა მოძალადეები ხართ, ვინც კი ხელს აფარებთ მაგ ადამიანს და ესეთ ქმედებებს, ყველანი ხართ მოძალადეები. დღეს ის თუ დაპატიმრებული უნდა იყოს ის კაცი და აქ უნდა იყოს მთელი თავისი სასაპრესტობოტი ადგილია. დანაშაულს გამოყევის მიდეთ რა. ყველაფერს გამოძიება, სად თავისი ეტაპები რა.
ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა შინაურ ცხოველებზე ძალადობენ, ასახიჩრებენ ან კლავენ. ძალადობის ფაქტები გახშირებულია როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. ცხოველთა უფლებადამცველები შინაგან საქმეთა სამინისტროს პრევენციისთვის და ძალადობის აღსაკვეთად შესაბამისი ზომების მიღებას მოუწოდებენ. ან ყველა მოძალადეს დაიჯება და კანონის შესაბამისად, რომელიც ზაფხულში მივიღეთ დაჩქარებული წესის, ან ჩვენ მოგვიწევს ჩვენი ცხოველების საკუთარი ხელით დაცვა. რა ფორმით იქნება ეს, ვერ გეტყვით, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ იმის, რომ ჩემი ცხოველების სიცოცხლე დავიწვა. არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ ახლა საზოგადოების აქტიურობაა საჭირო, რადგან ერთხელ მაინც დადგეს პრეცედენტი, როცა მოძალადე კანონის სრული სიმკაცრით დაიშჯება. უფლებადამცველები ხელისუფლებასაც მიმართავენ და ითხოვენ სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლი უფრო გამკაცრდეს და სასჯელი დამნაშავისთვის მხოლოდ პატიმრობა იყოს. Არ შეიძლება კვლელობის საპირწონედ იყოს რაღაც 2000 ლარის ჯარიმა, რომლის გადახდაც როგორც წესი მარტივად შეუძლიათ ხოლმე მოძალადებს და ისინი აგრძელებენ ხოლმე ძალადობას არა მხოლოდ ცხოველებზე, არამედ აგრძელებენ ძალადობას შემდეგ ადამიანებზე. ყოველდღიურად ქართული საზოგადოება სტრესშია, იმიტომ რომ საქართველოში კანონი ფარატინა ქაღალდად აქციეს, რომელიც ვერანაირად ვერ იცავს ცხოველების უფლებებს. ეს გამოძიება უნდა იყოს პრეცედენტული, რომ ერთხელ და საბოლოოდ ყველა მოძალადე სამ ქვეყანაში ეთქვა ხმამაღლა, რომ ცხოველებზე ძალადობის გამო ისინი აღმოჩნდებიან ციხეში. მოძალადის უმკაცრესად დასჯისა და კანონში ცვლილებების მოთხოვნით აქცია დღის ბოლოს გაიმართა. საზოგადოება ითხოვს იმ ადამიანების დასჯასაც, რომლებიც დანაშაულის ჩადენის დროს არიბ გოიუშოვთან ერთად იყვნენ და დანაშაული დაფარეს. 51 წლის კაცს კი შინაური ცხოველის წამებას ედავებიან, მას ოფიციალურად ბრალს ხვალ გააცნობენ. არ არის გამორიცხული, რომ აღკვეთი ღონისძიების შესახებ სასამართლომ ხვალვე იმსჯელოს. მინდა მატრონას ხატს, რომელზეც საბჭოთა დიქტატორ იოსებ სტალინია გამოსახული, საღებავი შეასხეს. კადრები სამების საკათედრო ტაძრიდან სოციალურ ქსელში გავრცელდა. ეს პირველი კადრები სამოქალაქო აქტივისტმა ნატა ფერაძემ გავრცელა. ლურჯი საღებავით დაზიანდა ხატის დამცავი მინა. თავად მატრონა მოსკოველის გამოსახულება არ დაზიანებულა. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, საქმის წარმოება დაწყებულია წვრილმანი ხულიგნობის მუხლით. ნეტარი მატრონა რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდანია. ის 1952 წელს მოსკოვში გარდაიცვალა, წმინდანად კი 1999 წელს შერაცხეს. ხატი სამების საკათედრო ტაძარს პარტია პატრიოტთა ალიანსმა შესწირა. ბიძინა ივანიშვილი პარტიულ სადავებს საკუთარ ხელში იღებს. პოლიტიკაში დაბრუნებიდან რამდენიმე დღეში ოლიგარქის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ადასტურებს, რომ მართულ პარტიაში ქაოსი და შიდა დაპირისპირება. ახალი წესდებით ივანიშვილს, ანუ პარტიის საპატიო თავმჯდომარეს, იგივე მთავარ მრჩეველს, ერთპიროვნულად შეუძლია პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურის წარდგენა და პოლიტსაბჭოს ხდომის მოწვევა. ეს ერთ-ერთი მთავარი ფუნქციებია, რომლებიც პარტიის მეთაურს უნდა ქონდეს და სწორედ ამ ფუნქციებს ითავსებს პოლიტიკაში ერთი კვირის წინ დაბრუნებული ბიძინა ივანიშვილი. რა არის მისი რეალური მიზანი, რისთვის ახორციელებს ცვლილებებს ოლიგარქი? დეა მამისეიშვილმა მოისმინა პოლიტიკური შეფასებები და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. ოლიგარქ შესაძლოა რამდენიმე მიზანი ჰქონდეს, თუმცა აქვს გეგმა, რომელსაც მიყვება. ფაქტია, შემთხვევითი არ არის, რომ მაინც და მაინც ახლა გამოაცხადა ბიძინა ივანიშვილმა, რომ ის უბრუნდება ფორმალურად ქართულ პოლიტიკას და ის კულისებიდან გამოდის. შემთხვევითი არ იყო დრო, რადგან 2024-ის უმნიშვნელოვანესი არჩევნები ახლოვდება გადამწყვეტიც, რადგან ოპოზიცია საგანგებოდ ემზადება იმ პროცესისთვის, რომელიც 2024-ში არჩევნების სახით არის დაგეგმილი. შესაბამისად, ფაქტია, ბიძინა ივანიშვილი მიხვდა, რომ ქართულ ოცნებას უჭირდა, შესაძლოა გაჭირვებოდა არჩევნებზე და ამიტომ საკუთარი ხმების და მხარდაჭერის დახმარება და გადაცემა გადაწყვიტა სამთავრობო გუნდისთვის. თუმცა არსებობს კიდევ ერთი მიზეზი, რაზეც ჩვენი რესპონდენტები თანხმდებიან. დასავლური სანქციები არის ძალიან ახლოს ბიძინა ივანიშვილის გარემოცვასთან და კიდევ უფრო ახლოს შეიძლება იყოს ბიძინა ივანიშვილთან. ბუნებრივია, ამას გრძნობს ქართველი ოლიგარქი და რასაკვირველია, მას სჭირდება პრევენციული ღონისძიებები და ასეთად განიხილავს ნაწილობრივ ფორმალურად ქართულ პოლიტიკაში დაბრუნებას. თუმცა არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება ქართულ ოლიგარქს ბიძინა ივანიშვილს ეშინია მისივე დაფუძნებული გუნდის და იმ წევრების, რომლებიც თავადვე გაამწესა თანამდებობებზე, რადგან ახლა სახელმწიფო გუნდის ლიდერები გადართული არიან პირად კეთილდღეობაზე, ქონების მოხვეჭაზე და გავლენებით ბრძოლა რომ მიდის პარტიაში. ეს არის ძალიან აშკარა. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილი ახლა ცდილობს ყველა დაანახოს, რომ ის ყოველთვის იყო მთავარი ქართულ ოცნებაში, მას ჰქონდა რეალური ბერკეტი და ახლა ეს ბერკეტი უკვე ნაწილობრივ ფორმალურადაც აქვს. Thank you.
Moshe Dabrunda. Cartulma ucnebam sarchevnot favoriti strategiuli mrcheveli Dabruna. Sisxliani banerebis shemkneli Moshe. Dabrunda Ivanishvilits. Misi politikuri tskhovreba gaoficialurda da akhla ucnebis sapatio tamjdomaria da ucnebis politikuri mrcheveli. Arsat tsasula Goga Khaindrava. Isev archevnebs elis. Amjerat saparlamentos. Tumsa albat imets itovebs rom amjerze mitanili taigulis uganzamogeba agar moutsevs. Tumsa shesanishnovs sameuls, meotkhe mokmedi gmiri aklia. Mas archirdeba Eliza, radgan tviton egalitarulia. Mas archirdeba Gandizeba, radgan is uke ganadida misma sakmeba. Mas archirdeba tsirania da zlieri kheli, radgan misi kheli tsipia. Arsat chans lashanatsulishvili, Florasa da Paunashi Bidzina Ivanishvilis mpovneli isev gauchinarebulia. Ert dros otsnebis politikuri mrcheveli, politikuri radarebidan gamkralia da khelisuflebamats mtavar mrchevlad Ivanishvili archia. Oligarkhi politikashi oficialurat dabrunda. Da araformaluri martveloba natsilobriv formalurat aktsia. Partiis sapatio tamjdomareoba akhali tsestebis mikhedvit Ivanishvilis imitom mianiches, rom mas განსაკუთრებული ღვაწლი ჰქონია პარტიისა და ქვეყნის წინაშე. Ასე წერია ფურცელზე. Მაგრამ უნებურად ირაკლი ზარქუამ წესდებაში დაწერილს გადაუხვია და დასძინა. Ფუნქცია ხომ უნდა კონდეს ადამიანს. Ძალიან აქტიურია. Უყვარს ეს ქვეყანა და შესაბამისად გადაწყდა შეჯერებულად რომ ამ პოზიციიდან მას კონდეს უფლებამოსილება პრემიერობის კანდიდატი წარუდგინოს პოლიტსაბჭოს და შემდეგ თავმჯდომარის ხელმოწერით წარედგინოს პარლამენტს. Ალბათ ამ თამამი განცხადების შემდეგ ზარქუა მინიმუმ საყვედურის კანდიდატია, რადგან ივანიშვილის მიმართ ანგარიშვალდებულების დავიწყება ოცნების წევრებისთვის კარგს არაფერს ნიშნავს. Ამას ბევრი ხვდება, ამიტომ ზარქუასგან განსხვავებით დღეს ყველა სხვა მოზომილი ჩანდა. Ეს მგონია რომ სავსებით გამართული და ლოგიკური არგუმენტირებული სისტემა გახლავთ ახალი ჩამოყალიბებული მმართველობის. Რა თქმა უნდა, როდესაც პარტიულ ცხოვრებაში მონაწილეობას მიიღებს ბიძინა ივანიშვილი, მისი ავტორიტეტის გათვალისწინებით მის მიმართ არსებული პატივისცემის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ის იქნება ჩართული ამ პროცესში და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პროცესი. Პირველი რაც გააკეთებინა, რომ ლოცვა გააძლიერებინა ყველას და ახლა ლოცვას აძლიერებენ ბიძინა ეძახიან ხო? Გია ხოხაშვილი ის პოლიტოლოგია, რომელსაც მჭიდრო კავშირი ჰქონდა ოცნების გუნდთანაც და მით უფრო ივანიშვილთან. Მისი და ოლიგარქის გზები წლების წინ გაიღო, მაგრამ ამბობს, რომ ამ წლებს ივანიშვილის ბუნება და თამაშის წესები არ შეუცვლია. Ოლიგარქი დაბრუნდა. დაბრუნდა დასავლური სანქციების შიშით და საკუთარი გუნდის შიშით. Ახლა ივანიშვილი ხედავს, რომ ოცნების ლიდერებს მადა გაეზარდათ, გავლენებიც დაიგროვეს და მისი ავტორიტეტიც ოცნებისთვის შესუსტდა. Ამიტომ პოლიტიკაში ოფიციალურად დაბრუნებით ყველას უთხრა, რომ ის ისევ მთავარია. Საპატიო თავმჯდომარე გახადეს თავმჯდომარის თავმჯდომარე, ხო? Რაც სრული აბსურდია, ხო, ტრაგიკომიკულია თავისთავად, მაგრამ ეს გასაგებია, ამითაც ტესტი ჩაატარა, აბა ვინ როგორ შეხედავდა ამას, შეჭამდა, ჩაყლაპავდა თუ არა. Შემდეგ იქნება, რომ ვიღაცას დაიჭერს ახლა, ხო, ერთს, იმისათვის, რომ აი ეს კორუფციული წესრიგი აღადგინოს, იმიტომ რომ ძალიან აიშვეს ბიჭებმა და საკუთარი შეხედულებებით დაიწყეს, იმაზე მეტი ფული შოვნა, ვიდრე ბიძინა მათ დაუდგინა. დააკავებს თუ არა ვინმეს ეგრეთ წოდებული სამართლიანობის სახელით, ეს მომავლის საკითხია. Თუმცა თუ ივანიშვილის სიტყვებს გავიხსენებთ, ახლა დეკემბრის ბოლოს ნათქვამს, რომ ოცნების შიგნით კორუფციას უნდა ებრძოლოს, სავარაუდოდ მსხვერპლს ამოირჩევს და გასწირავს. ვინ აღმოჩნდება ივანიშვილის თამაშის მიღმა, ოცნების გუნდს მიღმა ან ციხის გისოსებს მიღმა, ეს მთავარი, მაგრამ ჯერ პასუხგაუცემელი კითხვა. თუმცა ივანიშვილის შიშს ოპოზიციაც ხედავს და გრძნობს. Tu realurat ato gaaketa, ravi chemi azrit albat imetorom tavis ritkvas rom ai es aris deoligarkizatsia ver amitanit ara oficialo da i oficialuri biznesa iknebi ese ogon da patara pasqvizgeulobebi biznesa ar uqars pasqvizgeulobebi biznesa uqars uplebebi sapatio tavjdumarobats eseti ragats ara konkretul pasqvizgeulobe ara konkretul ta qolapris gaketebis upleba kvenitsit rom es sanktsiebis tema mudmivat haerši trialebs da ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მის წარმოდგენაში ერთ-ერთი მიზეზი სავარაუდოდ ესეც არის. Ну, ბუნებრივია ის, რომ ამ თავის ოცნებაში მიც დარჩა, აი ამ ბიჭებს რო არენდობა პრინციპში ეს მის სიტყვით გამოსვლაშიც კარგად ჩანდა.
Ivanishvili საპატიო თავმჯდომარე დაბრუნება შესაძლოა დიდი პრობლემა გახდეს იმ ირაკლი ღარიბაშვილისთვის, რომელიც ერთხელ ამბიძინა ივანიშვილმა უკვე ისე გაუშვა თანამდებობიდან, რომ არაფერი იცოდა. Მაშინ გაიგო პრემიერი, რომ აღარ იყო, როცა სახალხო მისალოც ბარათებს პრემიერის სტატუსით არიგებდა. Შესაძლოა იგივე განმეორდეს, რადგან განახლებული წესდების მიხედვით ივანიშვილს აქვს უფლება მოიწვიოს პოლიტსაბჭო და წარუდგინოს ამ პოლიტსაბჭოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. Ivanishvili ყოველთვის მართავდა ქართულოცნებას, ხოლო Ivanishvili ყოველთვის მართავდა Vladimir Putini, შესაბამისად არსებითად არაფერი არ იცვლება, გარდა იმისა, რომ შესაძლოა ახლა უკვე გავლილობის ნაცვლად Putini ვიხილოთ საქართველოს პარლამენტის სპიკერის სავარძელში. Თავარი ამოცანა რჩება უცვლელი, ეს არის რუსული ხელისუფლების დამარცხება. Ახანია საზოგადოებამ ქვეყნის შიგნით, ისე როგორც ქვეყნის გარეთ, ძალიან კარგად იცის და ხედავს, რომ ყველა მნიშვნელოვან პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, მათ შორის პრემიერის დანიშნასა თუ გათავისუფლებასთან დაკავშირებით, როგორც ეს კონკრეტულ მაგალითებში გვაქვს ნანახი ღარიბაშვილის შემთხვევაში, იღებს ერთპიროვნულად ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ ამ საკითხის ამგვარად ფორმალიზება, მე ვფიქრობ, რომ ცოტა ღიმილის მომგვრელია. Როდის დასჭირდება ივანიშვილს ღარიბაშვილის პრემიერობიდან მოხსნა, ამას დროა ჩვენებს. Თუმცა ფაქტია, შემთხვევითი არ არის, რომ საპატიო თავმჯდომარეობასთან ერთად ოლიგარქს სწორედ პრემიერის შერჩევა დასახელების უფლება ერგო. მთავარი ბერკეტი ისევ ივანიშვილის ხელშია. Ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მოლაპარაკებების ეტაპზე გადასვლისთვის საჭირო რეკომენდაციების შესრულება, 2024 წლის არჩევნები, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში ოფიციალური დაბრუნება და რუსეთთან დამოკიდებულება. Ამ საკითხებზე მთავარი არხის ეთერში გადაცემა დღის თუმარში გერმანიის ელჩმა საქართველოში პეტერ ფიშერმა ისაუბრა. დიპლომატი ხაზს უსვამს მომავალი საპარლამენტო არჩევნების დემოკრატიულად და სამართლიანად ჩატარების მნიშვნელობას და ამბობს, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პირობა, რომლის შესრულებასაც ევროკავშირი მისი წევრი და გაწევრიანების მსურველი ქვეყნებისგან განეთხოს. ჩვენმა ჟურნალისტმა, ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოგსაძე ესაუბრა გერმანელ დიპლომატს და ახლა ის პირდაპირ ეთერში უერთდება. Да, გერმანელი ელჩის გზავნილები დიპლომატიური, მაგრამ საკმაოდ ღია და მკაფიო იყო. ის პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოს ხელშია გადავა თუ არა ქვეყანა ევროკავშირთან ურთიერთობის ახალ ეტაპზე, გაიხსნება თუ არა გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები. ის პირდაპირ აცხადებს, რომ რა სისწრაფით და რა ხარისხით შეასრულებთ ევროპულ დავალებას, ამაზე იქნება ეს პროცესი დამოკიდებული. შემდგომაზე ევროკომისიას ექნება ანგარიში, სადაც განიხილება ჩვენს მიერ მიღწეული პროგრესი და ამის მიხედვით იქნება ევროპის ქვეყნების წოტილებები საქართველოსთან დაკავშირებით მიღებული დრო ცოტა გაქვთ და ეს იცის საქართველოს თავრობა, აცხადებს პეტერ ფიშერი ჩვენთან ექსკლუზიურ ინტერვიუში და აცხადებს, რომ 9 პუნქტი საშინაო დავალებების 9 მოცემულობა არის აუცილებელი ევროპის საგარეო პოლიტიკასთან თანხვედრა, რომელშიც შედის და რომელსაც ეწინააღმდეგება მაგალითად რუსეთთან ფრენები, სანქციები. ერთი სრულ გასაგებია ევროკავშირისთვის, რომ საქართველოს ხელისუფლება ახლა, რომელსაც აქვს ოკუპირებული ტერიტორიები, ფრთხილობს და ეტაპზე უკრაინის ომის გამო რუსეთის წინააღმდეგ დააწესებულ საერთაშორისო სანქციებს არ უერთდება, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენი ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი, მაშინ საერთო ევროპული საგარეო პრიორიტეტების გაზიარება სულ ყოფილად მოუწევს. ამავდროულად პეტერ ფიშერი ყურადღებას ამახვილებს დეზინფორმაციაზე, რომელიც 9 პუნქტიან დავალებებში ერთ-ერთ პირველ ადგილზე არის მოცემული და ჩვენს შეკითხვაზე, შეიძლება თუ არა მეორე ფრონტის ბრალდება და ამ მეორე ფრონტისში ჩათრევის თემა ისევ გააცოცხლოს ქართულ მოსემა, პეტერ ფიშერი ამბობს, რომ მეორე ფრონტის გახსნა ეს იქნებოდა კატასტროფა, ამას ამბობს გერმანია, ევროკავშირი და შეერთებული შტატებიც. We also understand ჩვენ გვესმის, რატომ არ შეუერთდა საქართველოს სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. სიფთხილეს იჩენს. ჩვენ გვესმის, რომ მსოფლიოში არ არის ტერიტორია, სადაც მუდმივად ხდება ამ სანქციების დარღვევა. მაგრამ თუ საქართველოს შემოგუერთდება, მაშინ თქვენ ყოველგვარი კანონები და ევროკავშირის სანქციები უნდა შემოიღოთ. ის სანქციები, რომელიც დაწესებულია რუსეთის წინააღმდეგ. I don't like to talk about a second front. Მე არ მინდა მეორე ფრონტზე საუბარი. ევროკავშირის მიზანი არის ამ ომის დასრულება და არა გაფართოება. ამიტომ ნულოვანი ინტერესი გვაქვს მეორე ფრონტის გახსნაზე. არავის შეუთავაზებია მეორე ფრონტის გახსნა საქართველოსთვის. ბევრი ადამიანი საუბრობდა გლობალური ომის პარტიის შესახებ, რომელსაც უნდოდა მეორე ფრონტის გახსნა, მაგრამ არც ევროკავშირს და არც ამერიკის შეერთებულ შტატებს, საქართველოს პარტნიორებს არანაირი სურვილი არ ქონია აქ მეორე ფრონტი გაეხსნათ. ასეთი ნარატივი არ ეხმარება სიტუაციის გაუმჯობესებას.
The integration process is broad. Eurokavshiris dekembris summitma gvachvena rom megobrebi konivrulat unda aircio. Chven vitsit rom Orbanma datova otakhi, rodesats konsensusistvis unda migvegtsia. Pointed him to go out. Uprostorad mas Scholzma miutita gasuliqo da qava daelia. Ეს იყო იმის მაგალითი, თუ როგორ უნდა მივახციოთ კონსენსუს. Ეს იყო ლუსტრაცია იმის, როგორია ევროკავშირში პოლიტიკური პლურალიზმი. Რაც შეეხება ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის გადადგომას, როგორც მან თქვა, მოიძებნება პირი, რომელიც შეასრულებს ევროპული საბჭოს თავმჯდომარის მოვალეობას. Ორბანის შანსები კი აქ მხოლოდ თეორიულია. Magram rat sheheba ivlis, rodesats ukve ungreti ofitsialurat khteba Evrokavshiris prezidenti. Ai ik Orbanis shansebi namdan izrdeba da ra gavlenas axtens is, rogorts prezidenti kveqnis tsarmomadgeneli Evrokavshiris saerto politikaze. You know the presidency rotates. Evrokavshirshi rotatsia tavjdomare kveqnema saerto evropuli politikidan gamomdinare unda ikhemzvanelon da ara sakutari erovnuli interesebidan. Amjeradats aseti molodini იქნება, რომ თავმჯდომარე ქვეყანა გაყვება საერთო ევროპულ ხაზს. Peter Fischer-თან ჩვენ ვისაუბრეთ გერმანიისა და საქართველოს ორმხრივ ურთიერთობებზეც და ბოლო პერიოდის საკმაოდ მნიშვნელოვან და მტკივნეულ თემაზე. Მარტო 2023 წელს 9000 ადამიანმა მიმართა თავშესაფრის მაძიებელმა გერმანიას, რაზეც ის პირდაპირ პასუხობს, რომ ახალი რეგულაციები თავად ევროკავშირის შიგნით და საქართველო-გერმანიის ერთობლივი შეთანხმებით იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვთ რაიმე განსაკუთრებული საფრთხე ქვეყანაში, ურჩევს ის, რომ დარჩნენ საქართველოში და პოლიტიკური თავშესაფარი არ მოძებნონ. Მნიშვნელოვანი კი, რაც გამოიკვეთება დღევანდელი ინტერვიუდან, არის ის, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება 2024 წლის არჩევნებს. Ამ პროცესს განსაკუთრებულად მიაქცევს გერმანია ყურადღებას და ევროკავშირის. გერმანია, როგორც ევროკავშირის დამფუძნებელი, ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და ძლიერი ქვეყანა, რომელსაც განსაკუთრებული სიტყვა ეთქმის თავად ევროკავშირშიც და ამ ევროკავშირში გაზაფხულზე არჩევნების დროს და ზოგადად საპრეზიდენტო როტაციების პერიოდში ევროკავშირის როლი საერთო ევროპული პოლიტიკის განსაზღვრაში, გერმანიის როლი საერთო ევროპული პოლიტიკის განსაზღვრაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Მადლობა გერმანიის ელჩთან ინტერვიუს შესახებ. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ევროპული გაერთიანების ლიდერები ახლა დიდი გამოწვევის წინაშე არიან. ევროპული საბჭოს მოქმედი პრეზიდენტის უპრეცედენტო გადაწყვეტილება სრულად ცვლის ევროკავშირის დღის წესრიგს. შარლ მიშელი საბჭოს უმაღლეს თანამდებობას ვადაზე ადრე ტოვებს და ევროპარლამენტის მოახლოებულ არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის ერთ-ერთი საკვანძო პოსტი შესაძლოა რამდენიმე თვით პუტინის მოკავშირე ორბანმა გადაიბაროს. გაუთვალისწინებელი სცენარის თავიდან ასარიდებლად ევროპელ ლიდერებს დიდი არჩევანი არჩებათ ან გაერთიანების 26 სახელმწიფო მოკლე დროში შარლ მიშელის შემცვლელზე უნდა შეჯერდეს ან ლიდერებმა ხისტი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. თათია წოწონავა გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობ საუბარს. თათია, რა ბერკეტები აქვთ ევროკავშირის ლიდერებს უნგრეთის როტაციული თავმჯდომარეობის დასაბლოკად? ამ შემთხვევაში არსებობს ორი ბერკეტი. პირველი ეს ბერკეტი არის ის, რომ
რომ ევროპელმა ლიდერებმა დროულად აირჩიონ შარლ მიშელის შემცვლელი და შესაბამისად ამ შემთხვევაში უკვე უნგრეთს არ ექნება ვეტოს გამოყენების უფლება, ვინაიდან კვალიფიციური უმრავლესობით აირჩევა ევროპული საბჭოს პრეზიდენტი. შესაბამისად ეს არის ძალიან მარტივი გამოსავალი. მეორე შემთხვევაში კი ევროპელ ლიდერებს შეუძლიათ რომ ამოქმედონ ლისაბონის ხელშეკრულების მეშვიდე პუნქტი, რომელიც გარკვეულ შეზღუდვებს ითვალისწინებს წევრი ქვეყნისთვის და ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ რომ დაარღვიონ როტაციული პრინციპი და უნგრეთს წაერთვას თავმჯდომარე ქვეყნის უფლებამოსილება, თუმცა ეს ნაკლებ სავარაუდოა, ვინაიდან ევროკავშირი სავარაუდო დიპლომატიურ გზას აირჩევს და ასეთ ხისტ გზას არ მიმართავს, ვინაიდან ეს პირდაპირ ნიშნავს პოლიტიკური ომის გამოცხადებას წევრი ქვეყნისთვის და ნაკლებ სავარაუდო რომ ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებენ. რატომ არის ჩვენი ქვეყნისთვის და მათ შორის უკრაინისთვის ეს მნიშვნელოვანი რომ ორბანს არ მიეცეს დამატებითი უფლებები ევროკავშირში? 2024 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, გაფართოებაზე არაერთხელ იმსჯელებს კიდევ ერთხელ ევროკავშირი და როდესაც ვიქტორ ორბანს მიეცემა დამატებითი უფლებამოსილება, მას შესაძლოა ვეტოს გამოყენების უფლება არ ქონდეს ამ შემთხვევაში, თუმცა მას შეეძლება რომ შეაფერხოს გარკვეული გადაწყვეტილებები და ამ მხრივ არის ძალიან სარისკო მისთვის დამატებითი უფლებამოსილების მიცემა, ვინაიდან მაყურებლისთვის ძალიან კარგად არის ცნობილი რომ ვიქტორ ორბანი დიდი ხნის განმავლობაში ჯერ ბლოკავდა უკრაინის გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებას, ამის შემდგომ ახლა არის შეფერხებული უკრაინისთვის 55 მილიარდიანი ფინანსური დახმარების გაცემა სწორედ ვიქტორ ორბანის ვეტოს გამო. შესაბამისად ახლა ძალიან დიდი თავის ტკივილი აქვთ ევროპელ ლიდერებს როგორ შეაფერხონ ვიქტორ ორბანის წინ წასვლა ევროკავშირის მართველ რგოლში, რა ბერკეტები არსებობს და როგორ განვითარდება პროცესები უკვე ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში, ამას ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. გადაიბარებს თუ არა ევროკომისიის პრეზიდენტის თანამდებობას შარლ მიშელი. ევროპული საბჭოს მოქმედი თავმჯდომარე უპრეცედენტო გადაწყვეტილებას იღებს. ბელგიელი პოლიტიკოსი ევროკავშირის პირველი ლიდერია, რომელიც თანამდებობას დროზე ადრეტოვებს და ევროპარლამენტის არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. თუმცა პოლიტიკურ კულუარებში აქტიურად განიხილება, რომ მისი საბოლოო მიზანი არა რიგითი დეპუტატობა, არამედ ევროპის მართვალ რგოლში მორიგი მაღალი თანამდებობის დაკავება. შიდა წესების მიხედვით მისმა პარტიამ უკვე ლიდერი უნდა დაასახელოს არჩევნებისთვის და მას სჭირდება რომ დასახელებული იქნას ლიდერად არჩევნებისთვის თავისი პარტიის იმ სიის, რაც ევროპარლამენტში გავა, იგი იქნება დასახელებული და ჩემი აზრით იგი უმიზნებს ევროკომისიის პრეზიდენტობას, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ არჩეული იქნება თათია, ხო, იგი იქნება ლიბერალური ძალის ერთ-ერთი მთავარი ლიდერი. მიშელის ბეთ საბოლოოდ ევროპარლამენტის ახალი შემადგენლობა გადაწყვეტს, რომელიც ივნისის ბოლოს გამოიგვეთება. თუმცა ბელგიელი პოლიტიკოსის თანამდებობიდან ვადის ამოწურვამდე წასვლის გადაწყვეტილებამ ევროკავშირის ლიდერებს დიდი თავის ტკივილი გაუჩინა. მიუყვეთ ქრონოლოგიურად. შარლ მიშელს თავმჯდომარეობა წესით ნოემბრის ბოლომდე უწევდა. ახალი მოცემულობით კი ივლისის დასაწყისში პოსტ გამოემშვიდობება, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირის პრეზიდენტის თანამდებობა ვაკანტური ხდება. თუ ევროპის ლიდერებმა მისი შემცვლელი დროულად ვერ იპოვეს, მიშელის ფუნქციებს დროებით უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანი გადაიბარებს. ეს არჩევნები ცალკე აღებული არჩევნები არ არის, იმიტომ რომ ახალი პარლამენტის არჩევნის შემდგომ რამოდენიმე თანამდებობა ერთდროულად არის განხილვაში, მაგალითად ევროკომისიის თავმჯდომარე, პრეზიდენტი ან პრეზიდენტი ევროპული კავშირის და ასე შემდეგ. ხლა გამოდის რომ წინასწარ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება იმის თაობაზე თუ შემდეგი 5 წელი ვინ იქნება პრეზიდენტი. ეს პრობლემებს ქმნის. თუ 1 ივლისამდე ვერ მოხერხდა ახალ კანდიდატზე შეთანხმება და ამას აკეთებენ სახელმწიფოს მეთაურები ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა, მაშინ დროებით ამ თანამდებობას შეითავსებს მორიგი თავმჯდომარე ქვეყნის მთავრობის მეთაური და სწორედ აი აქ საქმე გვექნება ვიქტორ ორბანთან. უნგრეთი ევროკავშირის როტაციული თავმჯდომარე 1 ივლისიდან ხდება. ეს კი დრო შეემთხვევა შარლ მიშელის თანამდებობიდან წასვლის პერიოდს. თუ ევროპელი ლიდერები მიშელის შემცვლელს დროულად ვერ იპოვიან, გამოდის რომ ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანასთან ერთად უნგრეთის პრემიერი ევროპული საბჭოს ხდომებსაც უხელმძღვანელებს. ეს კი მაშინ, როცა ორბანი ევროპული გაერთიანების ერთიან გადაწყვეტილებებს ეწინააღმდეგება და რუსეთის ყველაზე ახლო მოკავშირეა.
Politicuri neba tu arsebobs mravali instrumentia Victor Orbanis tavidan asarideblat. Mindam kapio iqos rom nebismier shemtkhovashi chemi shemtsvlelis shesakheb gadaqvetleba ivnishshi unda miqebuliqo. Parlamentis gadaqvetleba ki ivlishshi ikneba. Amitom sabchostvis martivia gadaqvetlebis miqeba. Prognozireba rom chemi shemtsvleli drovlad daikaveb tanamdebobas. 26 სახელმწიფოს ლიდერები დიდი გამოწვევის წინაშე დგანან. Არც ერთ მათგანს არ სურს თავმჯდომარის ფუნქციებით ისეთი ქვეყნის ხილვა, რომელიც უკრაინის დახმარებას მუდმივად დაბლოკავს. Სწორედ ოფიციალური ბუდაპეშტის ვეტოს გამო ფერხდება ომში მყოფი ქვეყნისთვის 55 მილიარდი ევროს ფინანსური პაკეტის გამოყოფა. ყოფილ დიპლომატებს კითხეთ, შესაძლოა თუ არა ასეთ ფორსმაჟორულ სიტუაციაში ევროპელმა ლიდერებმა რადიკალური გადაწყვეტილება მიიღონ. ლისაბონის ხელშეკრულების მეშვიდე პუნქტია მოქმედონ და კონკრეტს როტაციული თავმჯდომარეობის უფლება ჩამოართვან. Ეს დათქმები ზუსტად იმისთვის არსებობს, რომ საჭიროების შემთხვევაში ევროპის კავშირმა გამოიყენოს ზუსტად ისეთი შემთხვევებისთვის, როგორიც არის აი საგამონაკლისო შემთხვევები, რომლის მიმართაც არ არის დაზღვეული ევროპის კავშირი. Მიუხედავად ამისა, ასეთ პრეცედენტებს ევროპა უფრთხის და უფრთხილდება გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ ეს მის სტრუქტურას და მთელ იმ თქვათ მათ შორის არქიტექტურას არღვევს, რაზეც ევროკავშირი დგას. იმ ქვეყანას, რომელსაც როტაციული პრეზიდენტობა უწევს, ისევ ევროპის კავშირის შეთანხმებების საფუძველზე აქვს იმის საშუალება, მეტიც ეს არის ასე ვთქვათ მისი ერთ-ერთი პრეროგატივა, რომ ის მონაწილეობდეს დღის წესრიგის შექმნაში, საკანონმდებლო დღის წესრიგის შექმნაში. Ну, შემდეგი 6 თვე რა პერიოდიც ეს როტაციული თავმჯდომარეობა გრძელდება. Აი, იქიდან გამომდინარე, თუ რა პოზიციებს აფიქსირებს უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ბოლო პერიოდში, ეს ატარებს სახიფათო ხასიათს. Საბოლოოდ ყველაფერი ზაფხულში გაირკვევა, როცა ევროკავშირის მოქალაქეები ევროპარლამენტში საკუთარ წარმომადგენელს აირჩევენ. ევროპის საკანონმდებლო ორგანო წელს 720 დეპუტატით დაკომპლექტდება, რომლებმაც ევროკომისრები და ევროკომისიის პრეზიდენტი უნდა აირჩიონ. Salome Zurabishvilis bolo angarishi parlamentis tsinashe sakartvelos prezidentis rangshi. 6 februaris kveqnis mtavar sardalma sakanondeblo organos unda mimartos, tumtsa shesadzloa es gamosva kitqvis nishnis kvesh dadges. Otsnebis politikuri oponentebi varaudoben rom martveli gundi arts am shemtkhovashi gaushvebs khelidan prezidentis institutis daknineblis shesadzloblobas. Akho mtavari intriga storet martveli umravlesobis pozitsiashia mimartavs tu ara kartuli otsneba kidev ertkhel politikur demars da dabokavs tu ara Salome Zurabishvilis qovelzliur gamosvas sakanondeblo organos წინაშე. Რას აპირებს ივანიშვილის პოლიტიკური კლანი? ნატალი ჯახუტაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. Ქართული ოცნების წევრები ღიად ტოვებენ კითხვას, რას გეგმავენ 6 თებერვალს და ემზადება თუ არა საქართველოს ხელისუფლება პრეზიდენტის დაბლოკვისთვის. მართველი პარტიის დეპუტატები აცხადებენ, რომ საზოგადოება ყველაფერს იმ დღეს გაიგებს, როდესაც Salome Zurabishvili გამოცხადდება საკანონმდებლო ორგანოში. გვეუბნებიან, რომ მოვლენებს წინ არ უნდა გავუსწროთ, თუმცა არსებობს საფუძვლიანი ეჭვი და ვარაუდი იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ბოიკოტს გამოუცხადებს ქვეყნის მთავარ სარდალს, ვინაიდან ამის პრეცედენტი უკვე ყოფილა, თან არაერთი მაგალითად სულ ცოტახნის წინ საქართველოს ხელისუფლებამ საერთოდ არ მიიწვია საქართველოს პრეზიდენტი ამბასადორიალზე, მანამდე კი ცოტახნით ადრე, როდესაც ქვეყანა ზეიმობდა კანდიდატის სტატუსის მიღებას, ქართული ოცნების ლიდერებმა სცენაზე ასვლის საშუალებაც კი არ მისცეს Salome Zurabishvilis. ტექნიკურად პროცედურული ხრიკების გამოყენებით ქართულ ოცნებას შეუძლია, რომ უფლება არ მისცეს, რომ Salome Zurabishvili ტრიბუნიდან გამოვიდეს სიტყვით, მაგალითად იმ შემთხვევაში, თუ უმრავლესობის წევრების ხდომათა დარბაზში რეგისტრაციას არ გაივლიან, ქვორუმი ვერ შედგება და შესაბამისად მოხსენებით ვერ გამოვა საქართველოს პრეზიდენტი. ოპოზიცია არ გამორიცხავს ასეთ სცენარს და პირიქით სრულიად რეალისტურად მიაჩნია, ვინაიდან ოპონენტები აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ისედაც ყოველთვის აკნინებს პრეზიდენტის ინსტიტუტს. პერსონალურად თავს ესხმიან ქართული ოცნების ლიდერები Salome Zurabishvilis და ისინი ამბობენ, რომ როდესაც აქვს შესაძლებლობა მართველ პარტიას, ის ყოველთვის ცდილობს, რომ რამენაირად დასაჯოს პრეზიდენტი, იმის გამო, რომ ის არ ემორჩილება ბიძინა ივანიშვილს. საგაზაფხულო სესიის გახსნის დროს
ყოველთვის ასე ხდებოდა ურთიერთშეთანხმებით. ეხლა დარწმუნებულია, ვინც არის ამ პროცესში ჩართული, შეჯერდებია, შეთანხმებიან და გაიგებთ თქვენს და ჩვენს დაესწრება თუ არა. არ ვიცი, ამასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით. იცით თქვენ, ჩვენი დამოკიდებულება გნებავ და არ ვქვით ამას ჩემი პირადი დამოკიდებულება სალომე ზურაბიშვილის მიმართ. მის ლეგიტიმაციასთან დაკავშირებითაც თუნდაც მას შემდეგ რაც ის პროცესები იხილეთ, რომელიც უკავშირდებოდა კონსტიტუციის უპატივცემულობას. არ აძლევენ უფლებას, რომ განახორციელოს მისი საკონსტიტუციო უფლებამოსილებები, მათ შორის წარსდეს პარლამენტის წინაშე ანგარიშის სახით. ეს არ არის პიროვნული დაპირისპირების საკითხი, რომელიც ფაქტია, რომ ოცნებას ახლა გააჩნია, იმიტომ რომ პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ღიად ისაუბრა იმაზე, რომ ოცნებას არჩეული აქვს კურსი რუსეთისკენ და არა ევროპისკენ. იმის გამო რიცხვა, რომ აქ კიდევ ერთხელ არ მოუშვან სალომე ზურაბიშვილი, ამის გამო რიცხვა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. სალომე ზურაბიშვილმა მოახერხა, რომ ღირსეული პოზიციონირება ჰქონოდა როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ და ხშირ შემთხვევაში ეს პოზიციონირება ოცნების ეგრეთ წოდებულ ლიდერშიპთან არ იყო თანხვედრაში და ზუსტად აი მაშინ დაიწყო ოცნების, ასე ვთქვათ, ბიჭების აგრესია სალომე ზურაბიშვილის მისამართით. თუ საჭირო ჩათვლიან საერთოდ კორუმს არ შეავსებენ პლენარულ სტომაზე, ან თუ შემოვა პრეზიდენტ სტომაზე, დემონსტრაციულად დატოვებენ სტომას. ამის ახლა წინასწარ პროგნოზირება ძნელია, მაგრამ ისინი იმოქმედებენ მხოლოდ საარჩევნო მიზნებიდან გამომდინარე. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. წესით 6 თებერვალს უნდა მიმართოს საპარლამენტო ტრიბუნიდან სალომე ზურაბიშვილმა საზოგადოებას. ეს იქნება მისი ბოლო მოხსენება პრეზიდენტის რანგში, იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება მას არ დაბლოკავს. ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. გმადლობთ ნატალი. მთავარში ახლა რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში რამდენიმეში. ამერიკის სენატში სიტყვიერი შეთანხმება მიღწეულია, როდის და რა მოცულობით მიიღებს უკრაინა რუსეთთან ომისთვის საჭირო დახმარებას. ბოლო ინფორმაცია, რაც მოდის შეერთებული შტატებიდან, საიმედოა და მალე ალბათ გადაწყვეტილებაც იქნება.